の木の実とは何ですか? Das ist der Baum des Lebens. What is the tree alive? Non, jamais. No. სიცოცხლის ხის შესახებ წარმოდგენაც არ აქვთ იმ ადამიანებს, ვინც დიდი ხანია ეკლესიაში დადიან. და გააშენა უფალმა ღმერთმა ბაღი ედემში აღმოსავლეთით. და შუაგულ ბაღში იყო ხე სიცოცხლისა და ხე კეთილისა და ბოროტის შეცნობისა. რა სარგებელი აქვს ედემის ბაღში სიცოცხლის ხეს? და არ მოწყვიტოს სიცოცხლის ხის ნაყოფი, რომ არ გახდეს უკვდავი. სიცოცხლის ხის სარგებელი მარადიული სიცოცხლეა. თუმცა ადამსა და ევას არ შეეძლოთ სიცოცხლის ხის ჭამა, რადგან ცოდვა ჩაიდინეს. სწორედ ღმერთმა გადაუღობა სიცოცხლის ხისკენ გზა, რათა მათ ვერ ეჭამათ მისგან. ამიტომ მხოლოდ ღმერთს შეუძლია ცოდვილებს მისცეს სიცოცხლის ხე. ორი 1000 წლის წინ ღმერთი დედამიწაზე მოვიდა როგორც ადამიანი. სიცოცხლის ხით, რათა ცოდვილებისთვის მარადიული სიცოცხლე მიენიჭებინა. ჩემი ხორცის მჭამას და ჩემი სისხლის შემსმელს საუკუნო სიცოცხლე აქვს. და მე მას აღვადგენ უკანასკნელ დღეს. იესოს ხორცი და სისხლი სიცოცხლის ხეა, რომელიც მარადილ სიცოცხლეს იძლევა. მაშ, როგორ შეგვიძლია ვჭამოთ იესოს ხორცი და სისხლი, სიცოცხლის ხე? აიღეთ, ჭამეთ. ეს ჩემი სხეულია. ყველამ შესვით აქედან. ვინაიდან ეს არის ჩემი სისხლი ახალი აღთქმისა, მრავალთათვის დაღურილი ცოდვათა მისატევებლად. ვინც ახალი აღთქმის პასექს აღნიშნავს, შეუძლია მარადიული სიცოცხლე მიიღოს. თუმცა ახალი აღთქმის პასექი იმპერატორ კონსტანტინემ გააუქმა. პასექის ახალი აღთქმის სიკვდილის ხის გარეშე მარადიული სიცოცხლე არ არსებობს. ასევე ქრისტეც მეორედ გამოჩნდება არაცოდვებისაგან განსაცმედად, სახსნელად. ღმერთი მეორედ მოვიდა ამ დედამიწაზე, რათა აღადგინოს დაკარგული სიცოცხლის ხე. თქვენი აზრით, ღმერთმა რა უნდა მოიტანოს მეორედ მოსვლისას? მან მოიტანა ახალი აღთქმის პასექი, სიცოცხლის ხე, რომლის მოცემაც მხოლოდ ღმერთს შეუძლია. ჩვენ გვწამს ქრისტიან სანქომ, რომელიც გვაძლევს მარადილ სიცოცხლეს, ახალი აღთქმის პასექის მეშვეობით, სიკვდილის განადგურებით. გთხოვთ, აღასრულოთ ახალი აღთქმის პასექი, სიცოცხლის ხის ნადიმი, რომელსაც ქრისტიან სანქომ გვაძლევს და მიიღეთ მარადიული სიცოცხლე. აი ესაა ჩვენი ღმერთი, ეს არის უფალი, მას ველოდით, ვილხინოთ და ვიხაროთ მისი ხსნით. უფალი ცაბაოთი გამართავს ამ მთაზე მსუღესაჭმელებით ან კარაღვინოებით. შთანთქავს სიკვდილს საუკუნოდ.